მოცემული გვაქვს ენანტიომერების წყვილი, R-კარბონი და S-კარბონი. ამ ორ ნივთიერებას აქვთ ერთი და იგივე ღობის ტემპერატურა, ერთი და იგივე დუღილის ტემპერატურა და ერთი და იგივე სიმკვრივე. ანუ მათი ფიზიკური თვისებები ზუსტად იდენტურია. მაგრამ ისინი განსხვავდებიან სუნით. კერძოდ R-კარბონს აქვს პიტნის სუნი, ხოლო S-კარბონს კი ძირას სუნი. ისინი ასევე განსხვავდებიან ოპტიკური აქტივობით. ანუ, როდესაც პოლარიზებულ სინათლეს ეხებიან, სხვანაირად იქცევიან. ხლავე აგიხსნით, რას გულისხმობ ამაში. მოცემული გვაქვს ასეთი დანადგარი. გვაქვს სინათლის წყარო, რომელიც ხშირ შემთხვევაში არის ნატრიუმის ნათურა. კერძოდ ვიყენებთ ნატრიუმის ერთ სპექტრს, ანუ სინათლის ტალღას, რომელსაც აქ 589 ნანომეტრი სიგრძე. ამას ხშირ შემთხვევაში უწოდებენ D-ხაზს ნატრიუმისას, სპექტრის D-ხაზი ანუ. შემდეგ გვაქვს ფილტრი, რომელიც მხოლოდ ვერტიკალურად პოლარიზებულ სინათლეს უშვებს. შესაბამისად, სხვა ყველა დანარჩენი ტალღა რჩება და გადის მხოლოდ აი ეს ვერტიკალურად ორიენტირებული ტალღა. შესაბამისად, აქ ფილტრის შემდგომ გვაქვს მხოლოდ ვერტიკალურად პოლარიზებული სინათლე. შემდეგ მოდის პოლარიმეტრის მილი, რომელშიც გახსნილია ოპტიკურად აქტიური ნიუთერიებები, მაგალითად ენანტიომერები. უბრალოდ ერთი ენანტიომერი რომელიღაც მოლეკულის. როდესაც პოლარიზებული სინათლის სიბრტყე, უბრალოდ ერთ სიბრტყეზე პოლარიზებული სინათლე შეეხება ამ ოპტიკურად აქტიურ ნიუთიერებას, იგი იწყებს ბრუნვას. და რაც უფრო მეტ ნიუთიერებას შეეხება, მით უფრო დიდი იქნება ეს ბრუნვის კუთხე. და ბოლოს გვაქვს მეორე ფილტრი. ამ ფილტრებს ხშირად ეძახიან პრიზმებს, მაგრამ თავარი ის არის, რომ მხოლოდ ერთი სიბრტყის პოლარიზებულ სინათლეს უშვებენ. გვაქვს აქ მეორე ფილტრი, რომელიც ფაქტობრივად სენსორის როლს ასრულებს, იმიტომ რომ ჩვენს თვალამდე არის, ან რომელიღაც სინათლის დეტექტორამდე, და მხოლოდ უშვებს ისეთ პოლარიზების სინათლეს, რომელიც ემთხვევა ამ ხვრელებს, რომელიც ამ შემთხვევაში ემთხვევა ზუსტად აი ამ კუთხეს, იმიტომ რომ მე დავაყენე ასე. გვაქვს კუთხე ახალი პოლარიზების და ვიცით, რომ თავიდან ჰქონდა ვერტიკალური კუთხე. შეიქმნა აქ ალფა, რომელსაც ბრუნვის კუთხეს უწოდებთ. ამჯერად ბრუნვის კუთხე იყო მარჯვნივ, ანუ საათის ისრის მიმართულებით. როდესაც ბრუნვა ხდება საათის ისრის მიმართულებით, ანუ მარჯვნივ, მას უწოდებთ მარჯვნივ ბრუნვას, ხოლო ნიუთიერებას კი მარჯვნივ ბრუნავს. ეს აღინიშნება პლუსით ან დეთი. D ნიშნავს დექსტროს, ანუ მარჯვენას. მარჯვნივ ბრუნავი. ხოლო თუ მარცხნივ გადაიხრებოდა, იგი იქნებოდა უარყოფითი კუთხე, ან აღინიშნებოდა L-ით, ანუ levo, რომელიც ლათინურად არის მარცხნივ, და თვითონ ნივთიერებას ეწოდებოდა მარცხნივ ბრუნავი. ალფა, ანუ ბრუნვის კუთხე, ბევრ ამაზეა დამოკიდებული, თუნდაც გახსნილი ნივთიერების კონცენტრაციაზე. რაც უფრო კონცენტრირებულია ხსნარი, მით უფრო გადაიხრებოდა ჩვენი პოლარიზებული სინათლე. კერძოდ, თუ გავაორმაგებდით კონცენტრაციას, გავორმაგდებოდა კუთხე და მივიღებდით ახალი ტიპის სინათლეს, უბრალოდ ახალი პოლარიზაციის სინათლეს. ასევე ვიცით, რომ გადახრის კუთხე, ანუ ბრუნვის კუთხე, პირდაპირ პროპორციულია სიგრძის, პოლარიმეტრის სიგრძის, რომელსაც აღნიშნავ L-ით, პატარა L-ით. როგორც ხედავთ, ძალიან ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული ალფა, ამიტომ მეცნიერება შემოიტანეს ახალი ტერმინი, რომელსაც ხვედრითი ბრუნვა ქვია. აღინიშნება კუთხურ ფრჩხილებში ალფა და უდრის ბრუნვის კუთხე, ანუ ჩვეულებრივი ალფა, გაყოფილი კონცენტრაციაზე, პატარა C-ზე, რომელიც იზომება გრამი მილილიტრთან, და ასევე გაყოფილი სიგრძეზე,
რომელიც იზომება დეციმეტრებში. Alpha გარკვეულ ტემპერატურაზე და სინათლის სხივის ტალღის სიგრძეზე, ანუ ჩვენ შემთხვევაში 599 ნანომეტრზე, არის მუდმივა. ანუ არ იცვლება. შესაბამისად, როდესაც მაგალითად ვატარებთ ანალიზს, თუ რა კონცენტრაციის ქირალური ნაერთი გვაქვს მოცემული, შეგვიძლია მოძებნოთ ამ ნიუტიერების ხვედრითი ბრუნვა და მაგითი გამოთვალოთ ჩვენი კონცენტრაცია. Alpha ზოგადად იწერება შემდეგნაირად. გვაქვს Alpha, აქ იწერება ტემპერატურა, რომელიც უმეტეს შემთხვევაში არის 20 გრადუსი და აქ იწერება ტალღის სიგრძე. მაგრამ ხანდახან წერენ ასოებს, როგორც ხასოთ D ხაზი შეესაბამება 599 ნანომეტრს, ანუ D-ში იგულისხმება 599 ნანომეტრი. მაგალითად, Alpha ხვედრითი ბრუნვა 20 გრადუსზე და D-ზე უდრის S კარბონისთვის უდრის პლუს 61-ს. როგორც ხედავთ, ერთეული არ მიმიწერია, რადგან ამ ფიზიკურ სიდიდეს არ აქვს ერთეული. შეიძლება შეგხვდეთ გრადუსის განსაზღვრებით, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს არასწორია, იმიტომ რომ გრადუსი განკუთვნილია თვითონ ბრუნვის კუთხისთვის. როგორც ვახსენე, ეს კარბონის ხვედრითი ბრუნვა არის პლუს 61. და როგორც ხედავთ, R კარბონის კი არის მინუს 61. თუ დავაკვირდებით მათ ხვედრით ბრუნვებს, შევამჩნევთ, რომ ენანტიომერების ხვედრითი ბრუნვები ერთმანეთის საპირისპირო ნიშნისაა, მაგრამ ტოლია მოდული. ანუ R კარბონის ხვედრითი ბრუნვა არის მინუს S კარბონის ხვედრითი ბრუნვა. ის ფაქტი, რომ ენანტიომერებს ტოლი, მაგრამ საპირისპირო ნიშნის ხვედრითი ბრუნვები ჰქონდათ, აღმოაჩინა ლუი პასტერმა სხვა ბევრ რამესთან ერთად. Убралт ერთი რამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ S და R არაფერ შუაში არ არის ჩვენს ლევოროტაციასთან, ანუ მარცხნივ ბრუნვასთან ან მარჯვნივ ბრუნვასთან. R და S უბრალოდ აღნიშნავენ ქირალური ცენტრის კონფიგურაციას, როდესაც პლუსი და მინუსი, ანუ D და L, მხოლოდ და მხოლოდ აღნიშნავენ ექსპერიმენტულად დადგენილ ოპტიკურ აქტივობას. და ბოლოს უნდა გავითვალისწინოთ, რომ მხოლოდ ქირალური ნაერთები არიან ოპტიკურად აქტიურები.